მიხეილ სააკაშვილის ვრცელი წერილი ციხიდან მესამე პრეზიდენტის სომხეთის სცენარს ახსენებს. გამოუვიდა პაშინიანს და იგივე უნდა გავაკეთოთ ჩვენ. სააკაშვილი ხალხს მოუწოდებს ბრძოლისკენ, რომელიც რიგარეშე არჩევნებამდე უნდა მივიდეს. რევოლუციების იდეა შვა საქართველომ ჩვენი თაობის დროს და ნუ თუ ჩვენ ვერ შევძლებთ იმას, რაშიც ადრეს ხვები გვბაძავდნენ და გამოუვიდათ კიდეც. წერს ციხიდან მიხეილ სააკაშვილი. მოშიმშილე პრეზიდენტი ქუჩაში პროტესტის მომხრეა. ჩვენი კორესპონდენტი თეატრ შული ვრცლად მესამე პრეზიდენტის შიმშილობისა და მოწოდებების შესახებ თეა რუსთავის მე-12 დაწესებულებიდან გვერთვება პირდაპირ ეთერში. რა ხდება მან და მოწოდების შესახებ უფრო ვრცლად რომ გითხრა. ელისო, მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილის ბოლო მოწოდების შინაარსობრივი წერილი გამოქვეყნდა რუსთავის მე-12 პენტენციურ დაწესებულებასთან, დაიწყეს რიგითმა მოქალაქეებმა შეკრება. ესენი არიან უბრალო ადამიანები, რომლებიც მიხეილ სააკაშვილს უჭერენ მხარს და აქედავე მოუწოდებენ მესამე პრეზიდენტს, რომ შეწყვიტოს ციხეში შიმშილობა. მოვიდნენ აქ ადამიანების ნაწილი, თუმცა კიდევ ველოდებიან მხარდამჭერებს. როგორც ვიცით, აქ დაახლოებით 100-150 ადამიანის შეკრება არის დაგეგმილი. ისინი არიან თბილისიდან რუსავისკენ გზაზე და ერთ-ერთი აქციის მონაწილე მინდა გაგაცნოთ, ნინო მჭედლიძე, რომელიც აპირებს, რომ შეუერთდეს შიმშილობას და როგორც თავად ამბობს, არ შეწყვეტს შიმშილობას იქამდე, ვიდრე მესამე პრეზიდენტი არ შეწყვეტს შიმშილობას. ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ ნინოს. ნინო, გითხარით, რატომ გადაწყვიტეთ, რომ მიმართოთ პროტესტის ამ უკიდურეს ფორმას? ანუ სხვა გზა აღარ დაგვრჩენია, აუცილებელია უკვე, რომ უკიდურეს ფორმებს უნდა მიუმართოთ. სხვანაირად ეს ხელისუფლება არ წავა. მე პირადად და კიდე აგერ შემომიერთდნენ გოგოები, დარწმუნებული ვარ, კიდე ბევრი შემომიერთდება. ვიდგები აქ, ვიშიმშილებ, სანამ არ გაანთავისუფლებენ ჩვენ მესამე პრეზიდენტს და სანამ არ იქნება მისი უფლებები დაცული. ჩვენ აღარ ყავს დასაკარგი პოლიტიკოსები და რავი, სხვა გზა აღარ გვაქვს უბრალოდ ფიზიკურად. პირდაპირ ეთერში უსმენდი თქვენ. ზომებს თუ არ მიუმართეთ, სხვა გზა არ დაგვრჩენია და მაგობა, პირდაპირ ეთერში უსმენდით ერთ-ერთ აქციის მონაწილეს, რომელიც აპირებს, რომ აქ რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად დარჩეს, ღამეები გაათენოს და მიმართოს პროტესტის უკიდურეს ფორმას. რაც შეეხება აქ შეკრებილ დანარჩენ ადამიანებს, ისინი ამბობენ, რომ მათ ვრცლად წაიკითხეს მიხეილ სააკაშვილის წერილი და მათაც ესენც იზიარებენ იგივე პოზიციას, ფიქრობენ, რომ ქართულმა ოცნებამ ქართულ ხალხს არჩევნები წაართვა და მოუწოდებენ ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომ დატოვონ პარლამენტი და დაიწყონ უკვე მშვიდობიანი პროტესტი იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი დასრულდეს საქართველოში. ჩემი რჩევა იქნება ყველა ჩემი თანამებრძოლის დატოვონ პარლამენტი და ოცნება დატოვონ საკუთარ თავთან მარტო. პოლიტიკური გზავნილის 320 საგნიდან 8 გვერდიანი წერილის ბოლოს მიხეილ სააკაშვილი ნაციონალურ მოძრაობასა და დანარჩენ ოპოზიციას საპარლამენტო მანდატების დატოვებისკენ მოუწოდებს. წერილი მოშიმშილე პრეზიდენტმა ადვოკატს გამოატანა. სააკაშვილი არჩევნებს მიტაცებულად მიიჩნევს და ხალხს პროტესტისკენ მოუწოდებს. გამყალბებელი ბანდიტები უნდა წავიდნენ და დაინიშნოს რიგ გარეშე ვადამდელი არჩევნები. ძალიან შტამბეჭდავი იყო გუშინ ბატონი მამუკა ხაზარაძის ნაბიჯი. მთლიანად ვიზიარებ მის ამ პოზიციას და მთლიანად ვეთანხმები ნიკა მელიას გამოსვლას. ერთი სული მაქვს, როდის შემოგიერთდებით, მაგრამ ამაშიც თქვენი დახმარება მჭირდება. ვერც ერთი ციხის კარები ვერ შეაკავებს ხალხის სამართლიან რისხვას. ამავე დროს უნდა გვესმოდეს, რომ პარლამენტმა უკვე დაკარგა სახელისუფლებო პლატფორმის ფუნქცია. პოლიტიკური პროცესების პარლამენტიდან ქუჩაში გადატანაზე საუბრობს საკო ჩარგვიანიც, რომელმაც მიხეილ სააკაშვილი დღეს ბოლოს მოინახულა. ამბობს, რომ მისთვის საპარლამენტო მანდატი პირობითია და არჩევნების შედეგებს არ აღიარებს. კონსულტაცია არის საჭირო, რამდენად და როგორ, თორემ მე პირადად ეხა არც განვიხილავ ამ თემას. ჩემთვის ეს მანდატი იმ დღიდან არ არსებობს, როდესაც ვიცი, რომ გაყალბებულ პარლამენტში შევპროწიალდით. ადვოკატების ინფორმაციით, ხელისუფლება გლდანის ციხის საავადმყოფოს ნაცვლად მესამე პრეზიდენტის გადაყვანას გორის სამხედრო ჰოსპიტალში გეგმავს, საიდანაც შესაძლებელია რუსეთის დაკვეთით სააკაშვილი გაიტაცონ. ამას უკავშირებენ იუსტიციის მინისტრის განცხადებასაც, რომ სააკაშვილის საავადმყოფოში შესაძლებელია ვერთ ფრენით გადაიყვანონ. მშავდებული პრეზიდენტის უსაფრთხოების მიზეზით მის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანას არ ემხრობა დაცვის მხარე. ადვოკატების ინფორმაციას უარყოფს პენდენციური სამსახური.
არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს კლინიკა, რომელიც დაკავშირებულია მიხეილ სააკაშვილის უსაფრთხოების რისკებთან და ასეც წარმოადგენს სწორედ გორის სამხედრო ჰოსპიტალი. როდესაც საუბრობ რუსულ სპეცსამსახურებზე, ამაში იგულისხმება ოსური ბანდფორმირებების და ნებისმიერი სხვა ფორმირებები, რომელიც რუსეთს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მოქმედებენ. ჯანმრთელობის უფლების დარღვევის მტკიცებით მიხეილ სააკაშვილის ადვოკატები ევროსასამართლოში გასაგზავნად კიდევ ერთ სარჩელს ამზადებენ. ყველა სამართლებრივი მექანიზმს გამოვიყენებთ, მათ შორის საერთაშორისო სამართლებრივი მექანიზმებს. პრემიერ-მინისტრი პირდაპირ აანონსებს, რომ იცი რა, თვითუპოვებით უნდა დასრულდეს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე, ხო, როცა ამას ამბობს. აქ უკვე რომელიმე უფლების გარანტირებაზე საუბარი ზედმეტია. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. დღეს მესამე პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მოინახულა უკრაინის რადას დეპუტატმა. ლიზა იასკოს ინფორმაციით, სააკაშვილს 32 დღიანი შიმშილობის შემდეგ 20 კილოგრამზე მეტი უკვე დაკლებული აქვს. ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის გაუარესებაზე სრულ პასუხისმგებლობას იასკო საქართველოს ხელისუფლებას აკისრებს. Больно каждый раз видеть, когда ჩემთვის ძალიან მტკივნეულია იმის ნახვა, როგორ მძიმდება ყოველდღიურად მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა. ვისურვებდი ხელისუფლების მხარდაჭერას. არასწორია იმის ლოდინი, როდის გახდება ადამიანი ძალიან ცუდად. ეს სამარცხვინოა, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი ციხეშია. უკიდურესად დაძაბული ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად მესამე პრეზიდენტის შიმშილობას არწყვეტს და უარს ამბობს ექიმთა სპეციალური ჯგუფის სამედიცინო სერვისებზე. პარალელურად მასთან შეხვედრას ითხოვს ექიმთა ალტერნატიული ჯგუფი, თუმცა სასჯელ აღსრულების სამსახური მათ ნებართვას ამ დრომდე არაძლევს. კატეგორიულად მოვითხოვთ, რომ გადაყვანილი იქნას ბატონი მიხეილ სააკაშვილი ქალაქის სამოქალაქო ტიპის მულტიდისციპლინურ კლინიკაში, კერძოდ ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში. შიმშილიდან რამდენი გულის გაჩერების საშრობა ემუქრება, რომელიც აღდგენასაც ვეღარ შეძლებთ. თუ შეძლებთ გულის აღდგენას, მისი ორგანოების სრულფასოვანი აღდგენა შეუძლებელი იქნება და ჩვენ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი შეეწირება პუტინის დაკვეთას ივანიშვილის ხელით. 10 დღეში მიხეილ სააკაშვილის სასამართლოს ხდომათა დარბაზში უნდა გამოცხადდეს. 10 ნოემბერს ეგრეთ წოდებული 7 ნოემბრის საქმეზე სასამართლო განხილვა განახლდება.